საჩუქრებით ვართ გიო. აი, ძაღლი დამის ქმარი სულ ასე ფეხებში. მაშიტო. მაშიტომ გამოგვიგზავნა ეს ყველაფერი. ისედაც ლამაზი ხარ ნიაკო პრინცესა, მაგრამ ვფიქრობ კიდევ უფრო დაგამშვენებს ეს პატარა დეტალიო რა, ნეტა პირბადე ხო. მე პირბადე უფრო მინდა ან რამე პირბადე კი არა. ალიკაპი ან რამე. ნიკო, ვის ამაგრია? მართლა ლამაზი გავზარდე. კაი. აი, პიცაა. ვაიმე, სარკე. მაშიტო, გოგო, გახსენი? დედა რა ლამაზი სარკეა. სულ უნდა იცინოდე, რადგან გიხდება. დედა რა სიმძიმეა, გოგო ხის ყოფი. აი, ანათებს. რა კაია. აა, მოიცადე? აი. აიმე, რა ლამაზი. აჰა. დიდას დიდო. ხელა დეპეშა. გიორგი ყველასათი საყვარელო და მხიარულო ადამიანო, იმედია მოგეწონება ჩვენგან შთაგონებული საჩუქარი. ჩიტმა ამბავი მოგვიტანა და გავიგეთ, რომ არ გქონდათ ეს ნივთი სახლში. მე შემიძლია რამე გაგატანოთ, მაგალითად ჩემი და. ახლა ეს გიოს პასუხი იყო. ახლა კი ნამდვილად დაამშვენებ შენი სახლის, შენი კოხტაპრუწული სახლის, შენი კოხტაპრუწული სახლის ინტერიერს და ზუსტად ვიცით, რომ ხშირად გამოიყენებ ხოლმე ნივთს. დაგიძარეთ გულით და დიდი სიყვარულით. მაშიტო. ხო, გავაკეთებინე, ხო. სახალხო არტისტ გიორგურა. გამსახურეულ. გო ირეკლავს, ირეკლავს შესაცოდაო, შენ დამსახურებულ სახალხო არტისტ გიორგუნას. შენ მენუმედრები, შესაცოდაო, შენ. რა კაია, ჩაიხედავს მხოლოდ გიორგი. სად ჩამოვიდე ხანი? ჩემს საწოლთან. უი დედა და შენ ორი რო გამოჩნდები, მე რო გამოხვდა და მაშინ რო იქნებ. არა, რა ჩემ ერთ ჩემ ძალიან დიდი მადლობა მაშიტოს. გაგვახარა ყველა.